სამუშაოს. Ბევრი კლავ ჯორჯია ფორტის წევრები ქალაქში ავტოსპორტის განვითარებაზე საუბრობენ. არასამეწარმეო იურიდიული პირი ადგილობრივ მუნიციპალიტეტს ტერიტორიის გამოყოფას თხოვს, სადაც ისინი ვარჯიშებს შეძლებენ. ამ მოთხოვნით დაწყებულია ხელმოწერების შეგროვებაც. ეს ადამიანები ყოველ პარასკევს აქ, რუსთაველის რკალის ამ ტერიტორიაზე იკრიბებიან. სამომავლო გეგმებზე საუბრობენ, თუმცა ფართი, სადაც მისი განხორციელება მოუწევთ, არ აქვთ. ფოთში ავტოსპორტით 30-მდე ადამიანია დაკავებული. ისინი BMW Club Georgia ფოთის წევრები არიან. არასამეწარმეო იურიდიული პირი 2013 წელს დაარსდა. მას შემდეგ ორგანიზაციაში ავტომოყვარულები არიან გაწევრიანებული. ისინი ამბობენ, რომ ქალაქში ეს სპორტი სახეობაც უნდა გამვითარდეს. სამისათვის კი ადგილობრივ მუნიციპალიტეტს ტერიტორიის გამოყოფას თხოვენ. საჭიროა ამ ქალაქში ავტოდრომის, ასე ვთქვათ, ადგილის გამოყოფა, შემდეგ ავტოდრომის გაკეთება, რომ პირველ რიგში კანონ დარღვევის გარეშე მოხდეს ამ სპორტის განვითარება ამ ქალაქში. არის ძალიან დიდი პერსპექტივა, ყავს ძალიან მაგარი ბიჭები, ვისაც შეუძლიათ ეს სპორტი, ანუ ამ სპორტის სახეობა გამოაჩინონ საქართველოში. ძალიან გვინდა, რომ ჩვენი ფოთის, ჩვენი ქალაქის სახე მთელმა საქართველომ გაიცნოს. BMW Club Georgia ფოთის დამფუძნებელი ამბობს, რომ ტერიტორიის არარსებობის გამო ცენტრალურ ადგილებში მოძრაობისგან თავს იკავებენ. სურთ, რომ უსაფრთხოების ნორმები დაიცვან. ზურა კალანდაძე აცხადებს, რომ მას შემდეგ, რაც ტერიტორია გამოიყოფა, IP დამწყები ავტომოყვარულების აყვანასა და მათ კვალიფიციური კურსის გავლასაც შესთავაზებს. არა გვაქვს საშუალება, სადაც ადგილი იქნება, სადაც ვივარჯიშებთ, სადაც ეს ახალგაზრდა ნიჭიერი ბიჭები გამოვლენ და თავს წარმოიჩენენ. ავი, ყველასგან ვითხოვთ. მოვითხოვთ ყველას, ვთხოვთ, რომ დაგვეხმაროს ტერიტორიის გამოყოფაში. ძალიან დიდი გეგმები გვაქვს, პროექტიც გვაქვს გაწერილი ყველაფერი. გვინდა დავიწყოთ ავტოსპორტის ძალიან მცირე სახეობიდან, ეს არის კარტინგი, ფორმულა, სადაც გვინდა კვალიფიკაციური მწვრთნელები, სადაც შეასწავლიან 12 წლიდან დაწყებული ზევი დასაკებში ნებისმიერ მანდილოსებსაც ხდება თუ ვაჟებსაც. გსურს, რომ ჩემპიონატებზეც გავიდეთ, მაგრამ ტერიტორიის არ ქონის გამო ეს ჩვენ ვერ ვახერხებთ, ვერც ვარჯიშ ვახერხებთ და გვიწევს რა ქალაქში, აი შეიძლება ჩვენი უაზრო საქციელის გამო და აი ცოტა უშნოფიქრების გამო, რომ ხალხი დავაზიანოთ და მოყვეს ისეთი რაღაც, რომ რაც არ შეიძლება რომ გავაკეთოთ. ქალაქის სპორტის სამსახურში ამბობენ, რომ ახალგაზრდების ინიციატივას ისინი მიესალმებიან. მათი ინფორმაციით ადგილობრივი მთავრობა ავტომოყვარულების მოთხოვნის გათვალისწინებას გეგმავს და დღის წესრიგში ტერიტორიის მოძიება დგას. ვერ გეტყვით ახლა სად და როგორ და როდის, მაგრამ მიმდინარეობს ამასთან დაკავშირებით მოძიება ტერიტორიის. ახლო მომავალში ალბათ შეხვდებით, ხვალ ჩამობზანდება ბატონი მერი და დავილაპარაკებ და მოგძებნით ადგილს. ავტოსპორტით საქართველოში უამრავი ადამიანია დაკავებული. BMW Club Georgia ფოთის წევრები იმედოვნებენ, რომ ისევე როგორც საქართველოს სხვა ქალაქი, სპორტის ამ სახეობის განვითარებას ფოთის მუნიციპალიტეტიც შეუწყობს ხელს. ისტა, ასე ქვია ჭაბუკი ქოიავას რომანს, რომელიც მწერალმა ახლახანს ცალკე წიგნად გამოსცა, თუმცა მკითხველმა მანამდე ახალი ნაწარმოების სრულად სამხატვრო სალიტერატურო ალმანახიდან ორნატი გაიცნო. წინ ნიჭიერი მკითხველია. პირველად იყო ლექსების კრებული „ტრფობის კაქტუსი“, მას ნოველები და მოთხრობები მოჰყვა. ახალ რომანზე სახელწოდებით „ქისტა“ ავტორი დაახლოებით 3 წელი მუშაობდა. მისი ცალკე წიგნად გამოცემა კი მხოლოდ წლების შემდეგ მოხერხდა. რომანი „ქისტა“ ჩემი მეხუთე წიგნია. ის დაიწერა 2000 წელს, არის სამწლიანი შრომის ნაყოფი ჩემი. მიუხედავად ამისა, შესაძლოა ზოგს ამჟამინდელი ჩვენი ქალაქის მდგომარეობა, ქვეყნის მდგომარეობა ეცნოს. ძირითადი მოტივი, რაც მე ჩავდები ამ წიგნში, არის ის, რომ საქართველოში ერთდროს უნდა მოხდეს ჩვენი ქართველების, უცხოეთში გაფანტული ქართველების სამშობლოში დაბრუნება და ქვეყნის გაძლიერება. წიგნის პრეზენტაციაზე კულტურის სახლში მწერალთა კავშირის წარმომადგენლები, თანამედროვე ავტორები საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან და ფოთის საზოგადოების წევრები შეიკრიბნენ. გამომსვლელები ახალი წიგნის დაბადებას არამარტო ავტორს, მკითხველსაც ულოცავდნენ. მე დღემდე ვიცნობდი ჭაბუკი ქოიავას, როგორც ძალიან ნიჭიერ და ძალიან საინტერესო პოეტს, გამორჩეულ პოეტს და დღეს უკვე ჩემთვის ის
რომანის ავტორი არის, თანაც რომანის, რომელიც დღეს დღევანდელ კაცობრიობას ძალიან ჭირდება, იმიტომ რომ გულგრილი ეპოქა არის დღეს და სწორედ გულგრილობის წინააღმდეგ არის მიმართული ადამიანისადმი თანადგომით სავსე რომანი არის. მე ახლა ვარ მისი რედაქტორი. ეს არის ძალიან საინტერესო წიგნი, მით უფრო ისეთ რთულ ეპოქაზე, როდესაც მართლაც მიდიოდა სულიერი ასე პოლიტიკური გარდაქმნები საქართველოში. ეს რომანი ახლა დაგვირგვინება მართლაც მისი შემოქმედებისა, თუმცა ჯერმას წინა აქვს ყოველი ახალგაზრდა კაცია და დარწმუნებული ვარ, რომ უფრო საინტერესო მნიშვნელოვან ნაწარმოებებს შექმნის. წერლობაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის წერალთა კავშირმა ჭაბუკი ქოიავა აკაკი წერეთლის სახელობის პრემიით დააჯილდოვა. ხატია სამშობლო სახატე მთელი ქვეყანა უპირველეს ჭაბუკებსა და დიდებს შორის ცხენოსნობაში საქართველოს თასის გათამაშებას თბილისმა უმასპინძლა. სპორტის ოლიმპიურ სახეობაში კლასიკურში, ანუ წინაღობათა გადალახვაში ფოთელმა მხედრებმა წარმატებით იასპარეზეს. შეჯიბრში სხვადასხვა ქალაქიდან 50-მდე სპორტსმენი ჩაერთო, ფოთმაკის სამი მხედარი წარადგინა. ნიკოლოზ ჟვანიამ პირველობა მოიპოვა და ვანო ყურუა სახელობის თასსა და გრან-პრის დაეუფლა. წინაღობათა გადალახვაში მესამე ადგილზე გავიდა თამარ როხაძე, ხოლო გიორგი კვარაცხელია მეოთხე ადგილს დასჯერდა. ფოთელი მხედრები ახლა საქართველოს ჩემპიონატისათვის ემზადებიან, რომელიც სექტემბერში დედაქალაქში გაიმართება. ქალაქ თბილისში ჩატარდა საქართველოს თასის ჩემპიონატიში, რომელშიც მე მივიღე მონაწილეობა და ფოთის საცხენოსნო კლუბმა ვერ მოახერხა 20 წლის განმავლობაში იმ თასის აქ წამოღება და დარჩა თბილისელებს. მე კი მოახერხე წელს 2015 წლის საქართველოს თასის წამოღება ფოთში და დიდი წარმატება მოუტანე ფოთს. ქალაქ ფოთის საცხენოსნო კლუბიდან წავედით მოსწავლეები, რომლებმაც მივიღეთ მონაწილეობა საქართველოს თასზე. მონაწილეობდი ორი ცხენით, სამწუხაროდ ერთი ცხენით კარგად ასპარეზობა ვერ მოახერხე და მეორე ცხენმა უფრო კარგი შედეგი მაჩვენა და დავიკავე მესამე ადგილი. ახლა კი წარმოგიდგენთ რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის მიერ მომზადებულ სიუჟეტებს. საგარეო საქმეთა მინისტრმა გაეროს შტაბ-ბინაში 27 აპრილს პირველი ვიზიტი დაიწყო. ამის შესახებ თამარ ბერუჩაშვილის უწყებაში გამართულ ბრიფინგზე გახდა ცნობილი. უწყების ინფორმაციით მინისტრი შეხვედრებს გაეროს მაღალი თანამდებობის პირებთან გამართავს. განსახილულ საკითხებს შორის კი ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული მდგომარეობა და ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებებია. თამარ ბერუჩაშვილის ვიზიტი გაეროს შტაბ-ბინაში 1 მაისამდე გაგრძელდება. კიდევ ერთი კონსულტაციები რომელთაც თქვენისით რომ გაეროსთან ურთიერთობას ჩვენი ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულებაა და ეს გახლავთ პირველი ვიზიტი შტაბ-ბინაში მინისტრის რანგის კაპიტანი თამარის გვექნება საუბარი, იქნება შეხვედრები გაეროს მაღალ თანამდებობის პირებთან და ასევე გაეროსთან აკრედიტებულ ელჩებთან. საუბრის ძირითადი, რა თქმა უნდა, თემა გახლავთ ის საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული მდგომარეობა, ჟენევის მოლაპარაკებები. სამსახურეობრივი პასპორტების მფლობელები ჩილეში უვიზოდ იმოგზაურებენ. ამის შესახებ საგარეო საქმეთა სამინისტროში გამართულ ორშაბათის ტრადიციულ ბრიფინგზე გახდა ცნობილი. უწყების ინფორმაციით 21 აპრილს ჩილედან მიიღეს შეტყობინება, რომლის თანახმად ცვლილებისთვის საჭირო პროცედურები წარმატებით დასრულდა. შეთანხმება ძალაში 2015 წლის 1 მაისიდან შევა. ეს იყო ჩემს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია დღეისათვის. მე ხვალ უნდა გემშვიდობებთ, ვიდობია ღამეს გისურვებთ, ნახვამდის.